ეს არის პიროვნება, რომელიც არის საქართველოს სახალხო არტისტი. სადაც უჭირდა ჩვენ ქვეყანას, იქ იდგა. კი ბატონო, სამჯერ გადაცურა დამშლარი რიონი, ხუთჯერ გადაუდგა გაჩერებულ ტანკს და ეს არის პიროვნება, რომელსაც აფასებს მთელი ქუთაისი, მთელი ქალაქი, მთელი ელიტა. დანარჩენს მოგახსენებთ კიდევ რაღაც სურვილი აქვს თქვენთან პატივცემულო ნიკოლოზ და დანარჩენს კიდევ გეტყვით პატივცემული სერგო. ახლა მე ვეტყვი პატივცემულ ნიკას. პატივცემულო ნიკა, რაც დაგიშავე ძმაო და გაგინე, დიდი ბოდიში მოგესალმებით, ტელევიზორში ვინც ახარ, ჩემო ბატონო ნიკა. ბატონო ნიკა, თუ გექნება საშუალება, გამომიგზავნე ცოტა, ან 30 ლარი ნიკა ბატონო, ან დაამატე ცოტა ბატონო. მე რაც გამაფრთხილე ძმაო, შენი გიორგი აგერანი. მომავალში კიდევ ილაპარაკე გია. მომავალში კიდევ რო გავაკეთოთ ცნობილი სპექტაკლები, ეს სერგო ადამიანი იცის მთელმა საქართველომ და ჩვენ ვაპირებთ ფერეიდანში წასვლას და სპექტაკლების იქ ჩატარებას და იქნება სრული ანშლაგი. ეს არის პიროვნება, რომელმაც ეპოქა შექმნა, ეპოქა შექმნა ქუთაისში და სრულიად საქართველოში. ხო, ეპოქა. და აკეთებს ქსენოფობიურ განცხადებებს ყოველთვის და ალბათ მე ბევრი რო არ ვისაუბრო, ალბათ თქვენ თვითონაც უყურებთ, რომ არის ინტელიგენტი პიროვნება, რომელიც ცხოვრობს ავანგარდის დასახლებაში, არაჩვეულებრივი ურბანი, კოლორიტების ურბანი, ინტელიგენცია ცხოვრობს იქ, პროფესორები, აკადემიები, დიდება უფალს, დიდება უფალს. დიდება უფალს. გენაცვალე უფალო, შემიწყალე და გიორგის მიეცე დიდი ჯანმრთელობა ნიკალო.